ბიჭო, რომ მიყვები რაღაცა, სერიალს რომ მიყვები, რომ ვიღაცამ მომკლა, ვიღაცამ მაწამა, უწერენ ამ ტექსტს საზეპიროდ და მოდის ტიპი მერე და ვიღაცა კარგად ასრულებს, უფრო კაი მსახიობია, ვიღაცა ცუდად. კარგად, ხო, ზუსტად ეგრეა. მაგალითად იძახის, მე ციხეში მაწამებდნენ. ციხე არ ერქვა, ვერც ვერასდროს ვერ დავარქმევ გლდანის იმ შენობას ციხეს. იქ რა ხდებოდა და იქ რა გავიარეთ. ნუ ამ კვარაცხელიამ დენით იმდენი მაწამა, რომ გამიხეთქა გული. ანუ გულის უკანა კედელი გამისკდა. თუ ღამე ფაცაცია გამოვიდოდა და უბრალოდ სიგარეტს მოუკიდებდა და გადააგდებდა, დარწმუნებულები ვიყავით, რომ მიცვალებულს გაიტანდნენ. 18 წლის ბიჭი და აი ეს იმებს აკეთებინებდნენ ჟაგვაძე აჯიმანიებს ხელით, აკეთებინებდნენ ამ ოთხს და ამ დროს ესე ხელს ურტყავდნენ რა ყურებზე. და გაუსკდა ეს ბარაბანი და სამი თვის განმავლობაში ყურიდან მოძდიოდა სისხლი და ექიმი ყურადღებას არ აქცევდა.